Ես մինդա շեվեցադոտ դա գավայրթիանոտ իս սուրաթիրած մի վիգտ սակարտոլոշի Ազերբայջանիս պրեզիդենտիս իլհամ ալի է իստումնովիսաս։ Կանամշողում սագիտքևում է վիլետ իներգետիկիս, տրանսպորդի� շարշանած կոնդա սակմողտ ռեկորդ ուլիցելի, ասև է գայիզարդա դուրտեպից կադազիդուա, մոցուլովա, զոգադա չու են մինդա ունիշնորում ծարյանց արմատեպուլը թանամշոնում, թխոյլա սագիտխշի, կնեբայս էներգետիկա, Ուամրավ երթոբլիվից արմատ էբուլի պրոյեկտի գուակս գանխործիել է բուլի էներգետիկաշի տրանսպորտի սպերոշի, չույն գոլապերս ուակայթեպտի միստույսրոմ ծխադասխոք հեղնեպշի մողտես էներգով ուսապտխոյապիս իդե ուպրո գանամտ գիտցեպս չենց տանամշոնում ուբաս։ Հոգործ մովիս մին է թերթիմ թավարի ակցենտի ալիևիս մխրիդանիք ու Ազերբայիջանիս մզավոբա դա ինտերեսի չայրթոց մսխույլ ինպրաստրուկտուրուլ պրոյեկտեպշի իկնեբայս անակրի սպորտիս մշենեբլովետու անոբաց լիուրադ աթի միլիոնի տոնա։ Տերմինալի եկսպուլատացի աշի որի եթաս հրված էլ շեվիդա դա միսի սաշուալ է բիտ նետրի նավթովի դա գադամուշավեպուլի նավթով պրոդուկտը բիտ ասավլետիս բազրեպ զեգադիս։ Ուստատ ռասախիտ գանիխիլ է բա ամ տերմինալիս գապարտոյպիս սակիտքի դա ռամդենի միլիոնի դոլարիս ինվեստիցիիս գանխործի էլ է բաս գեգմավուս Ազերբայջանի սախամծիպով նավթով կոմպանիա ամնի մարդուլևիտ։ Հաչեղե Արջանդա։ Հոմելից կադավիդա մեորը ետապս է, դա մեորը արիս չինուր Սինգապուրուլի կոնսորձիումի, այս այս արիս Սոպրիոշի աղիարեպուլից ամպանի կոմպանիատա ճգուպի։ Հաչեղ է բա որկ սխապրոյցենտ պրայտենդենց մատի սակվալի� Չոնուկ է գագզավնիլի ուակ չեսաբամիս ուծգեպ էպտան կիտխոյբի իկո թուարա կոնգրատուլատ պրեմերթան Սավուբարի անակլի սպորչի ինվեստ իրեբազէ, դա թու իկո մաշին ռաշտ շանսի իրչեպա շերչևիս ամետ ապզէ Ազերբայջանսա ռայի գեգմ էպա։ Արգագի կուրդ
ვიცადოთ კლებად ტრენდს დავინახავთ. ახლა ხედავთ კიდეც თქვენს ეკრანზე გრაფიკა, სადაც კარგად ჩანს, რომ 2022 წელს წინაწელთან შედარებით აზერბაიჯანიდან FDI 49.7%-ითაა შემცირებული. Მთლიან FDI-ში აზერბაიჯანს 0.1%-იანი წილი აქვს. Რაც შეეხება სექტორებს, 2022 წლის მონაცემებით ვაჭრობა, საფინანსო დამამუშავებელი მრეწველობა, უძრავი ქონება და განათლება ტოპ 5 სექტორია, რომელიც აზერბაიჯანული პირდაპირ უცხოური ინვესტიციებისთვის განსაკუთრებით მიმზიდველია. Მნიშვნელოვანი ცვლილებები ჩანს სოფლის მეურნეობის ჯანდაცვის, პროფესიული და სამეცნიერო საქმიანობების და სასტუმროების და რესტორნების სექტორების ნაწილში. Მეთოდოლოგია არ გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, თუ კონკრეტულად რა ხდება ამ სექტორებთან მიმართებით, თუმცა ფაქტია, სხვა დარგებთან შედარებით ეს სექტორები აზერბაიჯანელი ინვესტორებისთვის ნაკლებად მიმზიდველად გამოიყურება. Ცალკე ვაჭრობას რომ შევხედოთ, იმავე 2022 წელს საქართველოში აზერბაიჯანიდან შემდეგი ტოპ 5 პროდუქცია შემოვიდა: ნავთობის აირები და აირისებრი ნახშირწყალბადები, ნავთობი და ნავთობპროდუქტები, წნელები ნახშირბადიანი ფოლადისგან, შემდგომი დამუშავების გარეშე ცემენტი და ნავთობის კოქსი, ნავთობის ბიტუმი და ნავთობის გადამუშავების სხვა ნარჩენები. აზერბაიჯანში ექსპორტზე საქართველოდან შემდეგი ტოპ 5 პროდუქტი გავიდა: მსუბუქი ავტომობილები, სამრეწველო დამზადების სხვა თამბაქო და თამბაქოს სამრეწველო შემცვლელები, მსხვილფეხა რქოსანი, პირუტყვი, ცოცხალი, სამკურნალო საშუალებები დაფასოებული და ქაღალდის, მუკაოს, ცელულოზის, ბოჭკოს, ბამბის ან ტილოს ტარა. Ისევ იმას რომ დავუბრუნდეთ, რითაც დავიწყეთ კონკრეტულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელზეც ბოლო პერიოდში საუბარი არ წყდება, ეს შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტია. Რაიმე მკაფიო ფოკუსი ამ პროექტზე ალიევთან შეხვედრის დროს არც საქართველოს პრემიერ-მინისტრისგან და არც აზერბაიჯანის პრეზიდენტისგან არ დასმულა. ბოლო პერიოდში ამ თემაზე ფინანსამინისტრს ჰქონდა ყველაზე დეტალური კომენტარი და შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ ეს კომენტარიც. Ბოლო ესე თქვა ვარდები რაც გვაქვს სოფლიო ბანკისგან, ეს არის წლის ბოლო, როდესაც უნდა გქონდეს როგორც ტექნიკურ ნაწილზე შესაბამისი კვლევა, ასევე ფინანსურ ნაწილზეც კვლევა, ხარჯვით ნაწილზეც, რა დაახლოებით თანხები რა დაждდება, რა ესე ვთქვათ მონგებიანობა იქნება პროექტს. პრაქტიკულად არ დარჩა დღეს სოფლიოში საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი, რომელთაც არ გამოეხატოს ინტერესი ამ პროექტის მიმართ და ამ პროექტში დაფინანსებით მონაწილეობის მიმართ. შესაბამისად მოდელი თვითონ დაფინანსების როგორ იქნება, სწორედ მას შემდეგ იქნება ჩამოყალიბებული, რაც აღნიშნულ ესე ვთქვათ კვლევას მიიღებს ქვეყანა. Წინაკვირას ანალიტიკაში ჩევეხეთ ამ თემას და ერას პრეზიდენტმა და გრედას აღმასრულებელმა დირექტორმა მაია მელიქიძემ პროექტთან მიმართებით საქართველოს მხრიდან მეტი აქტიურობა ისურვა. ჩვენი ქვეყანა არის საინტერესო რამდენიმე მიზეზის გამო. ერთი პოტენციალის გამო, მეორე საგადასახადო სისტემის გამო, მესამე გარემოს გამო, მეოთხე ადამიანების გამო, ჩვენ ყავს კვალიფიციური კადრები და მეხუთე ეს არის სიტუაცია, რომელიც ეუბნება მათ, რომ ეს ქვეყანა სწრაფად პროგრესირებს და მათთვის საინტერესო არის აგენერირებული ელექტროენერგია, კონკრეტულად ელექტროენერგიაზე ვიქნები ფოკუსირებული და ქვეყანას უახლოეს მომავალში ექნება შესაძლებლობა, რომ ეს უფრო მეტი ექსპორტის შანსი მისცეს. ანუ გულისხმობ შავი ზღვის წყალქვეშა კაბელს. ამიტომ ეს ყველაფერი ერთმანეთს უნდა დავამთხოვოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში აპრიორი ვამბობ, მეზობელი აზერბაიჯანი ძალიან სწრაფად ვითარდება, თქვენ ხედავთ ამ ყველაფერს და ძალიან მალე ის ალბათ გვეტყვის, რომ მე ავაშენებ თქვენი ქვეყნის ტერიტორიაზე გამტარს და თქვენ თუ არ აგავთ ამის პოტენციალი, რომ თქვენს ქვეყანაშივე გენერირებული ელექტროენერგიის ექსპორტი გააკეთოთ, მე გამოვიყენებ თქვენი ქვეყნის ტერიტორიაზე არსებულ შესაძლებლობას. ხედავთ ამის რეალურ საფრთხეს დღეს? ანუ აქ მინიშნებასავით მივიღე, რომ მეტის გაკეთება არის შესაძლებელი, თუნდაც ამ პროექტის კომუნიკაციის თვალსაზრისით მათ შორის პოზიციონირების თვალსაზრისითაც, რომ საქართველო უფრო მეტად გამოჩნდეს როგორც ერთ-ერთი ინიციატორი იმისა, რომ რეალურად ბოლო-ბოლო ჩვენ დავუკვეთეთ ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ფიზიბილიტის და რეალურად ჩართულები ვართ ესე ვთქვათ ამ პროექტისთვის, მეტი სინათლის ესე ვთქვათ მინიჭებისთვის. ეს არის ქართული პროექტი. ეს არის ჩვენი პროექტი და ეს ჩვენ ქართველებმა უნდა ავიღოთ ამ პროექტზე ლიდერშიპი. ანუ წამყვანი როლი.
Mi ar va bopi masrom, arunda mi se dmezul, și sa zile buba, pune brivia, mi se rom. Pavianti a se tocat situat cuan, tumca a cui davze. Uprometi gonireba, unda gamo bavlinot, șorcurata boba, strategiuli, datuștua, israz, axcun scurhanas. Istoriul sau cu nebizgarnalor și ovul tu ispui cavit, a zis da, Europis, ca să parze de repani. Și ce guizli avea pot energeticul e happy. Dar am șans nu gaușo tu bravo trelida. Istoriul moment. Da, ideea ერთი să interesează accentul, rad să spălă perioadă mai ușminet, vicepremier, sta economic să dăm gradigan interabis ministr, să levan David Hașul să cutnisez, ertoblivi companii șecniste maro, milciua de repnis efecturobis, gazerdiske na ami martuli. Asta companie Arseops, se sare ertoblivi, șetan hreba, sakartolos, azahetis, azerbaidjanis, da. Sakartvelos, Qazaqstanis da Azerbaijanis kinigzeb shoris is moemsakhureba chinetidan momoval sakonteinero tvirtebs, romelits shuaderopnis meshoobit mokhteba Evropashi. Amis azri arsi aris is rom shuaderepani kide upro konkurentunariani iqos, meti iqos koordinatsia da shesabamisat tkvencit rom saerteshorizo global konkurentsiashi zalyan mishnovania rogor satarifo upiratesoba ise serviseebis magali done da pikrop rom es ertobliwi kompaniis pagebshi chven uketesat moemsakhurebit am tvirtebs. Ცდილობდით მეტი ინფორმაცია მოგვეპოვებინა უშუალოდ კომპანიის შესახებ, თუმცა ეკონომიკის სამინისტრომ დამატებით ინფორმაციად ზუსტად იგივე მოგვაწოდა, რაც ვიცეპრემიერის კომენტარში უკვე მოვისმინეთ, ამიტომ თქვენს დროსაც დავზოგავ და გრაფიკულ კომენტარს აღარ მოგასმენინებთ. აქვე გეტყვით, რომ ანალიტიკას ესმის, რომ აზერბაიჯანის პრეზიდენტის ვიზიტის თემაზე ყველაზე რელევანტური სტუმრები დგას ალბათ ორივე ქვეყნის ელჩი იქნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ არც ეს ველია. ჩვენთვის დღეს ადვილად ხელმისაწვდომი მუშაობას განვაგრძობთ და ვეცდებით წერილობითი პასუხები მაინც მივიღოთ, რის საკითხვასაც უკვე ბიემ წერტილი ჯიზე შეძლებთ. Მოკლედ, რა ახალი მიმართულებები გამოჩნდა, შეიძლება გამოჩნდეს საქართველო-აზერბაიჯანის ეკონომიკურ ურთიერთობებში? Ამაზე ვისაუბრებთ ჩემს პირველ სტუმართან ერთად, საქართველოს აზერბაიჯანელთა ეროვნული კონგრესის თავმჯდომარე ალი ბაბაევი მიერთდება სტუდიაში. Მოგესალმებით, ბატონო ალი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო ალი, ასეთ ფორმატს თავაზობთ ჯერ კონკრეტული პროექტების შესახებ, კითხავთ თუ ფლობთ რაიმე ტიპის ინფორმაციას და შემდგომ უკვე შევაჯამოთ ჯამში რა იყო მთავარი მიზეზი და მიზანი პრეზიდენტ ალიევის ვიზიტისა საქართველოში. დავიწყოთ ყულევის ტერმინალით. ხომარიცით რა ტიპის გაფართოებაზეა საუბარი, რა იგეგმება, რა ტიპის ინვესტიციის მოცულობაზეა საუბარი და რატომ გახდა ყულევი დღეს ასეთი პრიორიტეტული აზერბაიჯანისთვის? Კიდევ ერთხელ ვისალმები თქვენს მსმენელებს. Რა თქმა უნდა, საქართველო და აზერბაიჯანი არის მეზობელი სტრატეგიული პარტნიორები არიან და საუკუნების განმავლობაში მეგობრულად ცხოვრობთ, ერთმანეთის გვერდზე დგანან ყველა გაჭირვებაშიც და კარგი საქმეებშიც. Ეს მეორე ვიზიტი იყო ბატონი ალიევის საქართველოში ჩამოსვლის. Რა თქმა უნდა, ამ ჩამოსვლას ჰქონდა რაღაც გლობალური მისია სამ ქვეყანას შორის მშვიდობის და სტაბილურობისთვის და საქართველო ყოფილი იყო ის მოლაპარაკების ერთ-ერთი ცენტრი. Და ამ განიხილათ ის საჭირო საკითხები და გადაწყვეტილება მიიღოს. Ის კი არა, სამშვიდობო ხელშეკრულება სომხებს და აზერბაიჯანის შორის თბილისში რო იყოს, უფრო უკეთესი იქნებოდა. Ეს პოლიტიკური ასპექტებია, ეს პოლიტიკური ასპექტი. Რა შეეხება ეკონომიკურ საკითხებს, მე თქვენ კარგად იცით, რომ აზერბაიჯანი თურქეთის მიერ არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ინვესტორი, ძალიან დიდი ინვესტიცია აქვს ჩადებული. Ის ბაქო თბილისი ჯეიხანი, ბაქო თბილისი ერზურმე, ბაქო თბილისი სუფსა, რკინიგზა, ბაქო თბილისი გარსის რკინიგზა და სოკარი კომპანია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ლიდერი კომპანია, რომელიც მილიარდ 600,000 ინვესტიცია აქვს ჩადებული საქართველოში, ერთ-ერთი ესეთი დიდი ინვესტიცია აქვს ჩადებული გულევის ტერმინალში, სადაც აზერბაიჯანიდან ნაფთი მიდის გულევის ტერმინალში, იქ გადამუშავება ხდება და მერე უკვე მიდის საზღვარგარეთ. Რა თქმა უნდა, აზერბაიჯანს დღეს აქვს მაგის საშუალება, რომ
თავისი ნაფთის გარდა გადამუშვება გააკეთოს თურქმენეთის, ყაზახეთის ნავთი, ამიტომაც ის გაფართოებას მოითხოვს თვითონ ეს პროცესი. იმასთან დაკავშირებით ზოგან თქვენ ახსენით, რომ ყაზახეთი აზერბაიჯანის საქართველოს შორის ერთობლივი კომპანია იქმნება, ეს იმას ნიშნავს, რომ როგორც გაზის გამტარიანობაში, ისეც ნავთობპროდუქტების გამტარიებაში დეფიციტია, უნდა გაფართოვდეს ეს ყველაფერი. ბატონო ალი, იქმნება თუ შეიქმნა უკვე ეს კომპანია? ვიცე-პრემიერისგანაც ესე ვთქვით. Მე მგონი ვიცე-პრემიერი არის ქვეყნის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, თავისი ეკონომიკური მით მისი სიტყვა ჰაერში არ იქნება. ეს ხდება იმასთან დაკავშირებით, ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტი ყაზახეთში, თუ გინდა ავიღოთ, რომ პრეზიდენტი ალიევის ინიციატივები საქართველოს მიმართ, რომ ის ზღვის ფსკერზე საგაბელო ეს ელექტრო ენერგეტიკის სისტემა, თუ გინდა ბაქო-თბილისი კარსის რკინიგზის ხუთმაგად ტვირთის ზიდვის გაფართოება, ეს ყველაფერი იმას ნიშნავს, რომ რეალურად რასაც ლაპარაკობენ, ის შეიძლება განხორციელდეს საქართველოში. ამისთვის საქართველოს აქვს ყველანაირი ბერკეტი. საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიული გეოპოლიტიკური ქვეყანა, საიდანაც აზიიდან, ჩინეთიდან ევროპამდე ყველანაირი ბერკეტი არის, როგორც აი ეს ავტოპროდუქტი იქნება, ტვირთები იქნება, ეს ყველაფერი საქართველოს აქვს მაგის შანსი, რომ გაატაროს. ანუ რეალურად, რომ დავაზუსტოთ ჩვენი მაყურებლისთვისაც, თქვენ უშუალოდ თქვათ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, ასეთი კომპანია უკვე ჩამოყალიბებულია თუ არა, არ გაქვთ, მაგრამ ვარაუდობთ, რომ ეს კომპანია უკვე ჩამოყალიბებულია, ხო? მე ვარაუდობ, იმით ვარაუდობ, რომ შესაძლებელია ესეთი კომპანია შეიქმნას. აი ამ მოლაპარაკებების ფონზე, ურთიერთობის ფონზე, თქვენ იცით, რომ ბამბოლო დროს ყაზახეთმა რუსეთისდან თავისი ნავთობპროდუქტების გატარება გადაწყვიტა, რომ აი საქართველოს აზერბაიჯანის მეშვეობით გაატაროს ევროპაში თუ იმასე. ესაც ერთ-ერთი მაგალითია, რომელიც დაახლოება ამ ქვეყნების ერთმანეთთან და საქართველოს. რომელ ქვეყნებს გულისხმობთ? ყაზახეთი, აზერბაიჯანი, საქართველო. ეს რეალურად არის. ეს ყაზახეთში ლაპარაკობენ, ეს აზერბაიჯანში ეს ლაპარაკობენ, რა თქმა უნდა, ვიცე-პრემიერი ეს ხაერიდან არ აიღებს ამ გადაწყვეტილ ნათქვამს. ეს რეალობაზე თუ არ არის, ესე იგი შეიქმნება, მე ასე ფიქრობ, რომ და ნავთობის წყარო ამ შემთხვევაში რომელი ქვეყანა დაასახელეთ? ნავთობის წყარო ეს იქნება შუაზიის ქვეყნები და აზერბაიჯანი, თურქმენეთი. არ არის გამორიცხული ირანიდან შეიძლება შემოვიდეს, ვთქვათ, ამ ტრუბების და რკინიგზის საშუალებითაც. ყველანაირი პერკეტი არსებობს, ყველანაირი პერკეტი არსებობს საქართველოს გავლით. აი ეს ტვირთები მოხდეს მისი გულების ტერმინალზე გადამუშვება და მზა პროდუქტი გავიდეს ევროპაში. თუმცა ალბათ კარგი იქნება, თუ სანქცირებულ ქვეყნებს თავს ავარიტებს. Ну, სანქცირებულ ქვეყნებს თუ უყურებთ, ეგ მაშინ თვითონ ევროპა, როცა იძახის, რომ რუსეთის მიმართ სანქცირებულია, რუსეთში არ გან, მათ ხო იღებენ რუსებიდან სხვადასხვა საჭირო, მათთვის საჭირო. არა, ძალიან შეამცირეს, შეამცირეს, მაგრამ უკიდურესად შეამცირეს და ჩვენი ვითარება და მათი ვითარება აბსოლუტურად განსხვავებულია. მგონი არ დარდება, როდესაც ოკუპირებულ ქვეყანაზე საუბრობთ, სადაც ჯარი 40 კილომეტრში დგას თბილისიდან. შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტი ახსენეთ თქვენ, ეს ქართული პროექტია? ეს არის აზერბაიჯანი, საქართველო და ევროპის, რუმინეთი, ბულგარეთი და მე მგონი კიდე რომელიღა სახელმწიფო, რომელიც ხელი მოაწერეს. თქვენ კარგად იცით, რომ ამ პროექტს საქართველოს ინიციატორი ვინ არის? ინიციატორი, რა თქმა უნდა, იყო აზერბაიჯანის პრეზიდენტი. Да, ара საქართველო? Ну, ერთობლივი, აქ არის. ერთობლივი თუ საქართველო? Ара, თუ აზერბაიჯანიდან რაღაცა მიდის საქართველოს გავლით, ესე იგი ის მოლაპარაკების ფონზე ეს პროექტი იქმნება და მე უკვე გამოდის. მაგრამ იდეა ვისია? იდეა ვისია? Ну, იდეა მაგისი, მაგრამ მე ვიცი, რომ მაგალითად ბაქო-თბილისი ჯეიხანის იდეა იყო ჰეიდარ ალიევის.
თავის დროზე მე შავიზღვისკალქვეშა კაბელის პროექტის ნუ აბელ მე მგონი ორივე ქვეყნის იმიტომ რომ ორივე ქვეყნისთვის ძალიან გამოსადეგია ძალიან ბევრი ინვესტიცია ჩადგება იმასთან დაკავშირებით თუ შეიძლება მე ცოტა ექსკურსიაც გავაკეთებ ქართული აზერბაიჯანული კი, ამას ბოლოსკენ ამით შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. აი როგორ ფიქრობთ, თქვა, ნახსენები იყო სულად მოულოდნელად ანაკლია და ანაკლიაში, ესე ვთქვათ, აზერბაიჯანის ინტერესი, მაშინ როდესაც ამ პერიოდამდე, ვთქვათ, ეს ინტერესი გაცხადებული არ ყოფილა. აი ასეთ ფონზე როგორ ფიქრობთ, აი რატომ არ დაისვა, ვთქვათ, იგივე მკაფიო აქცენტები, ვთქვათ, შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტთან დაკავშირებით და ეს ერთ-ერთი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი რატომ არ მოხვდა არც ერთი მხარის ფოკუსში ამ შემთხვევაში. მეც რა არის, ჯერ ეს კაბელიც, ეს ანაკლიას პროექტიც, ეს მიმდინარე პროექტები არიან. ეს პროექტები ჯერ არ არის დამთავრებული და თქვენ ვიცე-პრემიერმა თქვა, რომ ორი კომპანია უკვე არსებობს. სხვა კომპანიებიც არიან, რომლებიც დაინტერესებული არიან ამ პროექტებით. Რა თქმა უნდა, ანაკლიას პროექტი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი პროექტი, მარტო საქართველოსთვის კი არა, მთლიანად აი რეგიონისთვის ეს ძალიან სასარგებლოა და რა თქმა უნდა, აზერბაიჯანსაც რა თქმა უნდა აქვს თავისი ინტერესი ამ პროექტში ჩაერთოს. ალბათ მიდის მოლაპარაკებები, ხოლმე მოდის ის პირობებს სწავლობენ. Ra როგორ და მე თუ მინდა თის ავიღოთ რომ გულევის ტერმინალი არის რამოდენიმე კილომეტრით დაშორებული ვთქვათ ანაკლიას პორტთან და ისა ეს ნავთობპროდუქტი რომელიც თუ გაფართოვდება გულევის ტერმინალი მაშინ ეს ნავთობპროდუქტები გულევიდანაც და ანაკლიის პორტიდანაც ხო შეიძლება ექსპორტი გააკეთოს საზღვარგარეთ სხვა ქვეყნებში ეს აზერბაიჯანისაც მისაღები იქნება ექსპორტია. ალბათ აზერბაიჯანს მე მგონი რომ ყველა პროექტში საქართველოს მაგალითად ბაქო-თბილისი კარსის რკინიგზის 100%-იანი ესე იგი სპონსორი არის 1 მილიარდამდე დოლარია დახარჯული კიდე მიმდინაროს ესე იგი გაფართოების რაღაცა პროცესები აზერბაიჯანი დაინტერესებულია რა თქმა უნდა რაც ადვილად, რაც ნორმალურად გავა თავისი პროდუქტი, რაც გააჩნია, როგორც კასპის ფსკერზე, კიდევ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, ის ნავთობპროდუქტი იქნება, გაზი იქნება თუ რაღაცა, რა, მისთვის მისაღებია, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანი. ეს როგორც საქართველოსთვის, საქართველოს ამით სარგებლობს ძალიან ბევრი შეღავათები, თქვენ მე ჩამოვთვლი ის რა თუმცა საქართველოსაც აქვს პოტენციალი რომ თვითონაც იყოს თქვა ექსპორტიორი და აქ არ გავიგეთ რომ საქართველოსშიც იქნა მოპოვებული გაზის დიდი რაოდენობა ეს გაზი ხო შეიძლება დააკმაყოფილოს საქართველოს მოსახლეობა და კიდე საზღვარგარეთ გაიყიდოს ესაც ერთ-ერთი ის არის წარმადება არის ქვეყნისთვის თავარია სტაბილურობა იყოს და მშვიდობა იყოს. კი, და აი ვაჩვენოთ ის ფართო სურათი, რაზეც თქვენ თქვით რომ ისაუბრებდით, აი ამ სტრატეგიული პარტნიორობის აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის. ძალიან ამ თემაზე ბევრჯერ მილაპარაკია და მაინტერესებს, რომ ქართული აზერბაიჯანული ურთიერთობა ჩემთვის არის მთავარი პრიორიტეტი. რომ სტაბილურობა იყოს, მშვიდობა იყოს, ურთიერთობა იყოს ისეთი, როგორც ნამდვილად ისტორიულად ჩვენ გვაგვაჩნია ერთმანეთს. მე როგორც საქართველოსში მცხოვრები აზერბაიჯანელი, რომელიც სამშობლოს საქართველოს თვლი და მეორე ჩემი ენის, ჩემი სარწმუნების ქვეყანა აზერბაიჯანს, რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ვამაყობ ამით, რომ იქ ნორმალური განვითარება მიდის, მიუხედავად იმისა, რომ როგორც საქართველოს აქვს დაკარგული 20% მიწები, ასევე აზერბაიჯანს ჰქონდა რამოდენიმე დღის წინ თქვენ იცით, რომ მთლიანად დაიბრუნა თავისი ტერიტორიული მთლიანობა აზერბაიჯანმა. რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს ყველაფერი სასიამოვნოა და სოლიდარობას უცხადებს აზერბაიჯან ხალხს და მთავრობას, მაგრამ ის რაც არის დღეს დღეობით, აი მაგალითად ავიღოთ ერთ-ერთი კომპანია სოკარი, რომელიც არის სოკარის სათავო წარმომადგენლობა საქართველოში. დაახლოებით 1.600.000-ზე მეტი ინვესტიცია აქვს ჩადებული საქართველოში ამ კომპანიას. მარტო ერთი ესე იგი დარჩა 70 მილიონი სოციალური საქველმოქმედო საქმიანობას ეწევა ეს კომპანია.
8-8-ასი ეკლესია, მონასტერი და მეჩეთს 1000-ამდე საერთოდ, იქ სინოგაგოს ცერდის და სხვა საწმუნების რელიგიური საწმუნების ეკლესიებში დასვდის უფასოდ სოკარი. Socare, acordul საქართველოში ძალიან ბევრი infrastructură, საბავშვო ბაღებს, სკოლებს, sportul იმებს და ეს ყველაფერი. Scoateți-vă, 2023 წლის 8 თვის მონაცემებს თუ შევხედავთ, აქ დავინახავთ, რომ საქართველო წლიურად, ვთქვათ, ზრდის, ვთქვათ, რუსეთიდან ბუნებრივი აირის იმპორტს და აზერბაიჯანიდან ამავე პერიოდში, ვთქვათ, 6% შემცირებული ინფორმაცია 93% გაზ სამარაგებს საქართველოს სოკარ გაზი. Მე ის Ho, ანუ ტენდენციაზე გითხარ. Ტენდენცია ახლა თქვენ იცით, რომ აზერბაიჯანში 1 მილიონი ტოლვილია დღეს, ეს ყარაბახის ტერიტორია განთავისუფლებულია. Ძალიან სერიოზული პროექტები მიდის იმ ქალაქების აღდგენისთვის, გაზიფიცი იქნება, ინფრასტრუქტურა იქნება, ეს ყველაფერი კეთდება. Იმის გარდა მე გეტყვით, რომ ყოველ წელიწადს 1800 ბავშვს სტუდენტს, რომელიც სწავლობენ სახელმწიფო მაღლის სასწავლებლებში, მათ სოკარი იქთის წლიური, რომ ინტეგრირებული იყოს ეს აზერბაიჯანელი სტუდენტები ქართულ საზოგადოებაში. Ძალიან ბევრი საქველმოქმედო საქმიანობა, შახმადის ფედერაცია იქნება, ფეხბურთის ფედერაცია იქნება, მერე საბავშვო ბაღებია, ძალიან ბავშვთა ბაღებია. Ну, გითხრათ, რომ აი ძალიან ბევრი საკითხებში სოკარი. Მე ერთ პატარა ეპიზოდს გეტყვი, რომელიც მონაწილე მე ვარ თვითონ. 2008 წლის ომის დროს 12 რიცხვი იყო ამერიკეს თედოწმინდა სოფელ და ლევიტანი გორში. Აი ამ ეპიზოდი ძალიან ის იყო, რომ ხალხი მშიერია, ესე იგი ყველგან რუსი ჯარები დგას და ძალიან ცუდათობა. Აი ზუსტად სოკარის გენერალური დირექტორი ბატონი მახირ მამედოვის თხოვე, რომ ამ ხალხს როგორ გადაიტანთო, ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, რომ 25 რუსული, ესე იგი, პოსტი გავიარეთ და მივიტანეთ ეს ყველაფერი. Აი დღევანდელი ელჩი რო არის ფაიქ გულიევი, აი ზუსტად ერთ-ერთი მეორე წასვლაზე ის იყო ხელმძღვანელი. Სოკარი ძალიან ბევრი ძალიან ბევრი ძალიან ბევრი სასიკეთო საკეთო, ეს უნდა ვნახოთ. Ეს უნდა გავიგოთ. Ასევე ქართული აზერბაიჯანის ურთიერთობაში ძალიან ბევრი ცდილობს. Სხვა ქვეყნების შიგნითაც ყავს ჩვენ ისეთი ადამიანები, რომლებსაც უნდათ, რომ აი რაღაცა დაძაბონ, რაღაცა დიდი ის რაღაცები ისახნა, მაგრამ არ გამოვათ. Მე ყოველთვის ვიზახდი, რომ ჩვენ მყარეთავ დგათ ფეხზე და ჩვენ აუცილებლად ყველა პროექტს, ყველა რაც კეთდება ამ ორი ქვეყნის შორის უკეთესობიდან წავალთ, თუ მშვიდობა და სტაბილურობა იქნება. Მადლობა, მადლობა ბატონო ალი, რომ იყავით ჩემთან ერთად, მეტი ძლიერი კომპანია და მეტი ინვესტიცია აზერბაიჯანიდან საქართველოში. Მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Ალი ბაბაევი საუბრობდა ანალიტიკას პირდაპირ ეთერში. Მადლობა მასაც.